რესტორნები, კაფე-ბარები, ღამის კლუბები უკვე გადაივსო მოქალაქეებით. საფეხბურთო მატჩების საყურებლად გულშემატკივრებმა დაიწყეს მასობრივი შეკრებები და ზაფხულის მოახლოებასთან ერთად ცხოვრება ჩვეულ კალაპოტშიც ჩდება. იმ განსხვავებით, რომ საზოგადოებას კომუნიკაცია ცხოვრება ჩაკეტილობისა და საზღვრების არარსებობის გარეშე მეტად დაფასებული აქვს, ვიდრე პანდემიამდე. ეს არ გეგონოთ, რომ ილუზიაა. ნამდვილ ამბავს გიყვებით გიბრალტარზე, სადაც ადამიანები უკვე სრულიად აცრილები არიან. მათ ეს მოახერხეს და ბრიტანეთის ზღვის იქითა ტერიტორიაზე პანდემია დაამარცხეს. ასე რომ გიბრალტარი ერთ-ერთი პირველია, ვინც ამ გლობალურ ბოლაში პირველი გავიდა ფინიშში. რაც მთავარია გამარჯვებით. ამ დროს კი მსოფლიოს ერთი ნაწილი ვაქცინის მოლოდინშია, ხოლო მეორე ნაწილი ისევ შეზღუდვებისა და რეგულაციების დაწესებას, გამკაცრებას განიხილავს. არადა საქმე იმაზე მარტივადაა, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. როგორც გიბრალტარის მთავრობა აცხადებს, ვაქცინაციის პროცესში გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა სწორ და გასაგებ კამპანიას. შედეგად დღეს ქალაქის ცენტრში ყოველდღიურად იზრდება იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც ფინჯან ყავაზე იკრიბებიან და დაკარგულ წელიწადს ინესხაურებენ. იღდიან დაბადების დღეებსთანაც ისე, რომ არც ჯარიმის გადახდა უწევთ კომენდანტის საათის გამო და არც შერჩევითი სამართალი ვრცელდება საზოგადოებაზე რეგულაციების კუთხით, რადგან აქ ყველა თავისუფალია. აღარც ნიღბები, აღარც დეზინფექცია და სიცხის აზომი მოწყობილობებით გასადმე. ნელ-ნელა შიშიცქრება, რაც იძლევა იმის თქმის საფუძველს, რომ ოპერაცია სახელად თავისუფლება წარმატებით შესრულდა. ასე უწოდეს ვაქცინაციას თავად ადგილობრივებმა. ჯანმოს ინფორმაციით კი გიბრალტარის მოსახლეობა დაახლოებით 34,000 ადამიანს შეადგენს, ხოლო პანდემიის დაწყებიდან აქ კორონავირუსის 4,263 შემთხვევა დაფიქსირდა, 94 ადამიანი კი ვირუსს ემსხვერპლა. ცხადია, ვაქცინაციის პროცესში აქტიურად იყო ჩართული საზოგადოება სოციალური ქსელებისა და კამპანიების მეშვეობით და ეს არის ერთიანი შედეგი მთავრობასთან ეფექტიანი კომუნიკაციის ფონზე. ახლა შეუბულებასაც გეგმავენ საზღვრებს გარეთ ისეთ ქვეყნებში, რომლებიც ღიაა აცრილი ტურისტებისთვის. ეს მოახერხა ძალიან მცირე დროში პირენეის ნახევარკუნძულის სამხრეთ ნაწილში მდებარე ერთი ბეწო ტერიტორია, რომელიც 300 წლის განმავლობაში ბრიტანეთის კოლონია იყო. აქვე იმასაც გეტყვით, რომ დღეს გიბრალტარის სუვერენიტეტის გამო კამათი მიმდინარეობს სახელმწიფოებს შორის და ბრიტანეთის ერთ-ერთი უძველესი საკუთრების 30,000-იანი მოსახლეობა შეშფოთებულია, რომ მოლაპარაკებები ბრიტანეთსა და ესპანეთს შორის დამთავრდება იმით, რომ ესპანეთი დაამყარებს კონტროლს მათ ტერიტორიაზე, რომელიც ჯამში 5 კვადრატული კილომეტრია. ნახოთ, რა მოხდება, თუმცა ვივარაუდოთ, რომ ამ გამოწვევასაც ისევე მარტივად დაძლევენ, როგორც პანდემია დაასრულეს მოსახლეობის სრული ვაქცინაციით.